გადაცემაში მონაწილეობისთვის. მეორე დღე ბრიტანული სანქციების შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, რა მოხდა დღეს, როგორ განვითარდა მოვლენები. ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი, რომ სამეთვალყურო საბჭოს წევრებმა დაჩქარებული წესით მოითხოვეს მათი გასვლა სამეთვალყურო საბჭოდან, თუმცა ასევე ვნახეთ ქართული ოცნების ლიდერების განცხადებები, გუშინ რიგითებისგან განსხვავებული, რომელიც უფრო მეტ კონკრეტიკას შეიცავს, მოდი ასე ვთქვათ, ირაკლი კობახიძემ პირდაპირ თქვა, რომ დაცული იქნება მედიის თავისუფლების ძირითადი უფლება, როგორც იმედში, ასევე პოსტ TV-ში და ასევე დააყოლა, რომ ყველა სახელმწიფო და არასახელმწიფო კომპანიამ უნდა გააგრძელოს ორივე კომპანიასთან თანამშრომლობა. ეს განცხადება ბუნებრივად აჩენს, ალბათ ფიქრობ, ერთადერთ შეკითხვას, რა ჩანაფიქრი აქვს ქართულ ოცნებას, რა სქემა შეიძლება მოიფიქროს ამ ორი ტელეკომპანიის გადასარჩენად და რამდენად ხანგრძლივად შეიძლება იმუშაოს ამ სქემა. მოგესალმებით სამშვიდობის მესამედ მაყურებელს. პირველ რიგში ახლა თქვენთან შემოსვლამდე კიდევ ერთი ინფორმაცია გავრცელდა და პრინციპში გადავამოწმე და სავარაუდოდ სიმართლე შეესაბამება, რომ ტელეკომპანია იმედის ვებგვერდით ამ მომენტისთვის ყოველ შემთხვევაში არის გათიშული, ხარ ვიცი ეს რამდენად უკავშირდება, დიდი ალბათობით უკავშირდება სანქციების პროცესს, მაგრამ ფაქტია, რომ მოხდა ის, რაც იყო მოსალოდნელი. მოდი პირდაპირ ვთქვათ, ამაში სიურპრიზი არაფერია და მოდი ისიც ვთქვათ, რომ ეს არის სამწუხარო რეალობა და მე ამ შემთხვევაში არ მინდა მithumetes თქვენ იცით, რომ მე პერსონალურადაც წარსული გამოცდილებიდან გამომდინარე ვარ დაკავშირებული მედიასთან, ამას თავი დავანებოთ. ტელეკომპანია იმედი ერთდროს იყო დემოკრატიის დამცველი და სიტყვის თავისუფლებისთვის მებრძოლი ტელევიზია და ახლა დღეს ეს ტელევიზია ამ მდგომარეობაში ჩავარდნილი, ამის ხილვა ნამდვილად არ არის სასიამოვნო, მაგრამ მეორე არის ის, რა გააკეთეს მათ ამისთვის, ხო? ანუ რეალობა არის რეალობა და ახლა ამ ფაქტებს ჩვენ ვერ გავექცევით. ფაქტი ერთია, რომ ერთი და მეორე ტელევიზია, ნუ პოსტ TV-ზე საერთოდ არის ვამბობ, იმიტომ რომ ეს პირდაპირ სუსის ფილიალია შეიძლება ითქვას და არანაირი კავშირი ამას მედიასთან და თავისუფალ მას მედიასთან არ აქვს. სხვათაშორის მინდა გითხრათ, დადასტურდა ახლა თქვენ საუბრობთ კობახიძის პაპუაშვილისგან, ხა მთელი ხელისუფლება რომ გამოდგა და ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი მედიის დამცველები გახდნენ, ესეც თავისთავად ადასტურებს იმას, რომ რა თქმა უნდა ხელისუფლების ტელევიზიებია ეს და არანაირი ხო და კი ბატონო